ნიჭიერის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. პროექტის ყველა ვიდეო იხილეთ MyVideoze. სიფთხილეს თავი არ სტკივა. აცხადებს მომდევნო კონკურსანტი და აშკარად ორთა ბრძოლისთვის ემზადება. გიორგი კახიაშვილი 23 წლის თბილისი. ჩემს აზრით ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია ყოველ წამს იყო მზად, იმიტომ რომ ცხოვრება არის მოვლენებით სავსება. როდის და საიდან დაელოდო თავდასხმას არ ვიცი. უბურეშე. დღეს მინდა განვასახიო რომ ერთ-ერთი ცნობილი თამაშის გმირი. წარმოდები. არგი, არგი, შეიძლება ჩი. გამარჯობა. მოგესალმებით. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი. გიორგი კახიაშვილი 23 წლის თბილისიდან. და რა საქმეანობთ ცხოვრებაში, გიორგი? სპორტსმენი ვარ, კარატისტი კერძოდ. და რა უნდა შემოგთავაზოთ? ვითამაშებ და გავერთობი სცენაზე. მერე ეს ჩვენთვის საინტერესო იქნება, ფიქრობ. ერთ-ერთი ცნობილი თამაშის გმირი უნდა განვასახიო. კარგი, დაიწყეთ, დაიწყეთ. საინტერესო იყო, მე არ მინახავს ეგეთი პერფორმანსი არასდროს, Mortal Kombat-ი იყო, ხო? და შენ ვინ იყავი? გიორგი, ხო? მე მგონია რომ ძალიან საინტერესო სახალისოა, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით თამაშობდი Mortal Kombat-ს, ხო? შიგნით იყავი. მადლობა. მე მომეწონა. გიორგი, მშვენიერი პერფორმანსი იყო, თითოეული მოძრაობა იყო კარგად გათვლილი, ეს არ არის ადვილი გასაკეთებელი, ძალიან რთულია და ოჩახ მე ძალიან მომეწონა. ძალიან მაგარი იყო. ვირტუალურ სამყაროში მაგარი ხარ. და ისე რეალურ ცხოვრებაში გაქვს რამე? ფიქრობები? ხო. ანუ საქართველოს ჩემპიონი, აღმოსავლეთ ევროპის პრიზია. ო! შენ ჩემი გული უკვე მოიგე. ძალიან კარგი იყო, მე ძალიან მომეწონა. გასაკუთრებით სამსახიობო დეტალებიც ხო და დაზუსტებული და გათამაშებული და მაინტერესებს მე რას იზამ? ბევრთან იჩხუბებ. კაი ნომერი მაქვს გეგმაში. მე მოუწმენლად დავოდები. ამ ნომერს. ეგ საინტერესოა, ამიტომ გეუბნები კი ის. მეც ვამბობ კი ის. მეც გეუბნები კი ის. მეც გეუბნები კი ის, ჩემპიონო. დიდი მადლობა. 4 კი. ეს გამიჩაგრეს ბიჭი, გამიჩაგრე. პირველი ბრძოლა მოგებულია. წინ Mortal Kombat-ის მეორე ეტაპში.